Hej, μεγόπρεπο. Salam, μεγόπρεπο. Salam, μεγόπρεπο. Μετοκόβαρ. Τα μόκλε, τα μου είδωσκα. Τα γεμίσει δύο σουρά, τα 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 Τώρα τη θεωρία μου, όλο αυτό που θα σκεφτεί, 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 Моглет вадарем техла ჩვენ ორ смартфонს რომელსაც ყოველდღურად ვიყენებთ, ეს არის iPhone 10S Max და OnePlus 7 Pro. Და თქვენ თამაშობთ OnePlus 7 Pro და ჩემი iPhone 10S Max. და სხვათა შორის ესე ერთფეიზე დავაყენეთ ორივე აპლიკაცია და თავიდან დავწყებთ native აპლიკაციები, შემდეგ გადავალთ მესამე ხარის phone აპლიკაციებზე და მერე გადავალთ უშუალოდ თამაშებზე და თან გავწესდავთ ამ ყველა აპლიკაციის RAM management-საც, ანუ რამდენად ჩაიხურება, რამდა გადარესტარტება და ასე შემდეგ. ჩავხუროთ ახლა ყველა აპლიკაცია და რა პრინციპში მზადხა არ შეგვია დავიწყოთ. მე მზად ვარ, კი, მზადხა. პირველი აპლიკაცია რომელსაც გავწესდავთ არის კალკულატორი და ვნახოთ რომ მოვ ტელეფონზე უფრო სწრაფად დავითვლით ჩვენს ხარჯებს. ხარჯები რა შუა ხარჯებს. Okay. Რატო ხარჯებს შემოსავალი? პირველი აპლიკაცია აშკარად ჩვენ თვითონაც დაიხერ უფრო სწრაფად გაიხსნა iPhone-ზე. მე დავინახე, შემდეგი აპლიკაცია როგორ გაიხსნა? 3 2 1 ო რაღაცაა თითქოს, მაგრამ ამოდროულად ზუსტად ვიცი რა ორივე ერთნაირად დავაჭერე, მაგრამ აქ იყო რაღაც ძალიან საშინელი delay. არ ვიცი რა მოხდა. კაი, კამერა შევამოწმოთ ახლა. მე ვიცი რა მოხდა, მაგრამ რა ვიცი. Თითქმის ორივე ერთნაირად ჩართო კამერა, მესიჯები. მგონი iPhone-ი იყო. Setting-ები 3 2 1. აშკარად iPhone-ზე მგონი უფრო სწრაფი იყო. iPhone-ზე უფრო ადრე დააჭირე. არა. კი. გამოჩნდა 3 2 1. აშკარად 2 წამით მაინც მოასწრო სირცხვილი iPhone-ს. სირცხვილია, სირცხვილი. აი, ახლა გადავიდეთ Chrome-ზე და ნახოთ. Ну, აქ უფრო სწრაფად ჩაიწერა, მაგრამ ოფს. Apple Chrome-ზე გადავიდეთ ორივე საიტზე და ნახოთ, რომელი უფრო სწრაფად ჩატვირთავს საიტს. ანუ ვერ ხვდები Apple Chrome-ზე რა გადავიდეთ? სიმბოლური ატოკო. სიმბოლური რა? 3 2 მაშინ OnePlus-ზე გადავიდეთ. არა. და რა თქმა უნდა, iPhone-ზე Apple Chrome პირველი ჩაიწერა. ხო, რა თქმა უნდა, Apple Chrome პირველი ჩაიწერა. 3 ორი წავიდა. OnePlus-ზე იყო უფრო სწრაფი აშკარად. ნახოთ, რომ მოძა უფრო სწრაფად გავსკროლავთ Facebook-ის ტესტი 3 2 წავიდა. OnePlus-ზე იყო უფრო სწრაფი აშკარად. Gmail-ი 3 2 წავიდა. ანუ ყოველ ჯერზე დათვლა არ არის საჭირო. Okay, OnePlus-ზე იყო. OnePlus-ზე უფრო სწრაფი იყო, მაგრამ გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ Gmail-ს splash screen-ი ჰქონდა iOS-ზე, ასე რომ კაი, სტარტაპი 3 2 წავიდა. აა თითქოს რაღაცაა ერთად ჩაიტვირთასავით. აა ეხლა ჩავწერთ Lightroom-ი და დავაიმპორტოთ ფოტო, დავადოთ auto editing-ი და შემდგომ export-ი გავაკეთოთ ამ ფოტოს, რომ ნახოთ რომელი უფრო სწრაფად დაექსპორტებს. და ნახოთ. თითქოს აქ უფრო ჩაიტვირთა სწრაფად იმის მიუხედავად, რომ ამდენი საერთოდ Lightroom-ში. ორივეზე ხა ერთი და იგივე ფოტო დავაიმპორტოთ. ეს. მეთო ჩემო როგორი განსხვავებებია Android-სა და iOS შორის. Okay. დავადოთ ხა ორივე ფოტოს auto adjustment-ები, მას პრინციპში ორივე ერთად გააკეთებს და დავიმახსოვროთ. არ შეგვიძლია ფოტო. აკეთოთ პრინციპში. ხო, დავადო. დავიდეთ და save to camera roll. სად არის აქ export-ი? მერტო ჩემო. A few moments later. Share button-ს დავაჭიროთ და მერტო
გამოჩემო. კაი. მაინც რაც ამდა იყოს თითქმის ორივე მერცხლაერად გააკეთა, ასე რომ აზრი არ აქვს. კაი, გადავიდეთ გუმებზე. 3 2 1 და ფოტოზე მოხდა თიმქოსთან ცოტათი უფრო სწრაფად ჩაწერა. უფრო სწორად ჩატვირთა მაფი. შაზამი და შაზამშიც გააცრო, გააცრო, მაგრამ ამავდროულად iOS ანიმაცია აქვს. მასა Twitter-შიც არის ანიმაცია iOS-ზე, რაც Android-ზე საერთოდ არც კი არის. ანუ ანიმაცია რაშუაში, ანუ აპლიკაციას რო თავ usable ხდება უფრო მალე OnePlus-ზე და ანიმაცია. კაი, კაი, გაჩვენე. Snapseed 3 2 წავიდა. აშკარად iOS-ზე უფრო სწრაფი იყო, სწორად iPhone-ზე. Spotify. Wow, აი აქ დიდი განსხვავება იყო და iPhone-ზე უფრო სწრაფად ჩატვირთა. ვერც კი გამოდის, ვერც შეგორა განსია. რაღაცა გოიმობას აკეთებ ხო? Twitter-ი. აქ გასათვალისწინებელია, რომ iOS-ზე ანიმაცია არის, ასე რომ ეს მომენტი უნდა გავთვალისწინოთ, რომ შეიძლება. ანუ ეს მომენტი უნდა გავთვალისწინოთ, რომ გვიანი რთვება ძალიან სამი წამით აგვიანებს ვიდრე Android-ზე. კი ბატონო. ვისკო 3 2 წავიდა. Android-ზე უფრო სწრაფი იყო, უფრო შემოწმოსა. YouTube-ი 3 2 წავიდა. კონტენტი ერთდროულად ჩატარდა. Okay. ეხა პრინციპში თამაშებსაც მივადექით და მოდი ჯერ მულტიტასკინგი ვნახოთ, რამდენად ჩატვირთა, ასე ვთქვათ, ყველა ორივე ტელეფონმა აპლიკაციები და მოდი თავიდან გავხსნათ ყველა აპლიკაცია, რომ ვნახოთ. აი კალკულატორიდან დავწყოთ, ორივე ჩატვირთულია, კალენდარი ჩატვირთულია, კამერა. ოპს, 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 ოპს. ამან გადატვირთა აშკარად სეტინგები. iPhone-მა გადატვირთა. კამერა გამოჩა, აი კამერასაც დავწესდა. შემოგვიყვეს. ვაუ, Chrome-იც თავიდან ჩატვირთა iPhone-მა, როგორც ჩანს, ძალიან უჭირს პროცესების შენახვა. ეს ორივე თავიდან ჩატვირთა ეს აპლიკაცია. Facebook-ც ორივე თავიდან ჩატვირთა. Всё, Office-ს გადატვირთვა დაიწყო უკვე. ანუ გამოდის, რომ ეს მგონი შენახულია. ანუ რაღაცაები შენახულია, რაღაცაები არა. ისეც შენახული იყო. ესეც შენახული არის Android-ზე. ნუ გასაგებია უკვე. გასაგებია. Всё. iPhone-მა წააგო, ვაღიარე. ესე იგი iPhone-მა 14 პროცესი ვერ შეინახა. და ყველაფერს თავიდან ტვირთავს, როცა თითქმის 20 პროცესი. ნუ ისიც უნდა გავთვალისწინოთ, რომ შენს OnePlus აქვს 8 GB-იანი ოპერატიული და ჩემსაც მარტო 4. ძალიან სამწუხაროა 4 ლოქს და მინდა გითხრა. კაი, კი ბატონო. რაცა უნდა მეტი ოპტიმიზაცია კონდეს, როგორც ძახიან და ყოფნიდეს 4 რამე, ნუ ხედავთ რომ 4-5 პროცესამდეც ვერ ინახავს. კაი, მოდი თამაშებზე გადავიდეთ. თამაშებზე გადავიდეთ, ხო, ძალიან საინტერესოა. 9. და iPhone-ი უფრო სწრაფად ვერთავს მგონი. ხო, აშკარად. წავიდა, წავიდა, მივაწყე კერიოზე. იგებ ორი წამით ფაქტიურად აჯობა. კი ბატონო. ხოვდით. იმას სხვადასხვა დროს აწყობი. აშკარად ჩანს და ვიდეოზეც გამოჩნდება. ნუ ხარ სუბიექტური. კი ბატონო, მოდი ჩავყროთ ეს აპლიკაცია თავიდან გავხსნათ. 3 2 წავიდა. აშკარად შენს ტელეფონს უფრო დაგვიანება აქვს ვიდრე iOS დაჭერაშიც. აი დაჭერაშიც დაჭერაში, მაგრამ ჩატვირთვაში როგორც ჩანს უკვე გაასწრო რა. კი ბატონო, კი ბატონო. მასა იყოს. ოპა. და. წავიდა თამაში ჩატვირთვა. კაი, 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 მოიგე. ბაღიარა. აუ, ფოტოში თანაბრად მიდიან. ოკეი. ანუ რაც ასფალტ 9-ში დააგვიანა, Call of Duty-ში ამოკაჩა ფაქტიურად. აი აგვიანებს, აგვიანებს. დაჭერას, დაჭერით ვაჭერ, მაგრამ ამოდროულად აგვიანებს. ჩართვას აგვიანებს, ეს არის Android-ი. და აბა, აბა, ნახოთ ჩემი საყვარელი ფაქტიში რას იზარს. კი, როგორც ჩანს, გაასწრო უკვე თავიდან მე შეეთქო. Я. Да, რა თქმა უნდა, მე მოვიდა.
შენთან რაღაც ერთი სკრინით მეტი, ანუ ერთი ლოუდინგით მეტი ქონდა რაღაც დამატებით ჩატვირთა. Ну, არა უშავს. Ну, გასაგებია. აი, მოდი ახლა ეს სამი თამაში თავიდან ჩავტვირთოთ და ვნახოთ რომელმა რომელი გააკეთებს ვილოუდს. მეტია ეს ჩემი არ იქნება. Call of Duty. Кай, მოკლედ, პრინციპში ეს იყო ჩვენი ესეთი არაობიექტური ტესტი და თქვენ თვითონ დაწერეთ კომენტარებში, რომელი ტელეფონისკენ ხართ. OnePlus თუ iPhone?